მე მაგრამ დღეს ბიძინა ივანიშვილი ოფიციალურად არ არის პოლიტიკაში. ანუ მე ბიძინა ივანიშვილთან არ მაქვს ხა საომარი. საომარი და პრეტენზია იმაში მაქვს ბიძინა ივანიშვილთან, რომ მან ეს ხალხი მოგვიყვანა ხელისუფლებაში კვირიკაშვილის გუნდი ამ შემთხვევაში. მანამდე რესპუბლიკელები, რომლებმაც აბსოლუტურად უკანდახიეს ქვეყანა, თუნდაც დემოკრატიული ღირებულებები. აქ ხდება კითხვა, თქვენ შეგიძლიათ გვითხრათ ახლა, რომ